საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ორგანიზებით ღირებულებითი განათლების პროგრამის ფარგლებში სასულიერო პირთა გადამზადების მეოთხე ეტაპი მიმდინარეობს. მასში სხვადასხვა ტაძრის 25-მდე სასულიერო პირი მონაწილეობს. პროექტის მიზანია თანამედროვე მოსწავლე ახალგაზრდების სწავლების პროცესის სირთულეებისა და გამოწვევების შესწავლა. ლექცია სემინარი საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის სტუდიაში გაიმართა. შეხვედრას მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის არაფორმალური განათლების მხარდამჭერი პროგრამის მენეჯერი ანი კუდუხაშვილი უძღვებოდა. სასულიერო პირების გადამზადების პროცესი 2 კვირის განმავლობაში გაგრძელდება. პროექტ საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური და განათლების სამინისტრო ერთობლივად ახორციელებენ. როგორც მოგახსენებათ, ჩვენ დავიწყეთ მეოთხე ეტაპის გადამზადება სასულიერო პირებისა. ეს გადამზადება არის ისევ და ისევ ღირებულებითი განათლების ეგიდით. ვინაიდან ერთის მხრივ ჩვენ მემზადებით მოზარდებთან შესახვედრა სკოლებში და მეორეს მხრივ სასულიერო პირებს გვიწევს გადამზადება და შეხვედრები განათლების სამინისტროს წარმომადგენლებთან. ვეცნობით განათლების სფეროს, სპეციფიკას, ყველა იმ სირთულეს თუ ყველა იმ გამოწვევას, რომელიც დღეს განათლების სისტემაში და მოზარდებთან ურთიერთობაში შეიძლება ჩვენ შევხვდეს. ასევე მუშაობთ სახელმძღვანელოზე, რომლის ნაწილიც უკვე მზად არის და რა თქმა უნდა განათლების სამინისტროსთან ერთად კარგი ნაბიჯებით ფიქრობ ისევ და ისევ მოზარდების სასარგებლოდ ამ პროცესის წარმატებისთვის იქნება საწინდარი. მიმდინარეობს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ინიციატივით სასულიერო პირების მომზადება გადამზადების პროცესი, რაც მოიცავს სწავლასწავლების თანამედროვე მეთოდების გაცნობას, ამასთანავე სწავლების უნივერსალურ დიზაინსა და ინკლუზიური გარემოს შექმნას არამხოლოდ საკლასო ოთახში, არამედ ნებისმიერ სასწავლო სივრცეში. დღევანდელი სესია დაეთმობა კონკრეტულად სწავლასწავლების თანამედროვე მეთოდებს, უნივერსალურ სასწავლო დიზაინს.